ქოს ბავშვი ვარ და ქრისტე აქვე ცხოვრობს აგერ ღობის მიღმა ხესთლის იოსებს დაზე ჩალაშის რომ სწორად გადაუსვამს დასქერს ბურბუშელებს შვიდად ღვთის მშობელი ღამით თბილი რძე რომ ატკბობთ ნამუშაკებთ თურმე მეცი ქვევარ მალვით კაცს მომდგარი ქრისტეს უყვარვარ და ჩემსკენ მოაშურებს სახლში შემოვყავარ სიღრმის მეგობარი ამ დროს გულისემის ცხელი ბიძგებიც კი ცემენ გამალებით ცხენის ფლოქვები თითქოს უშენობა ერთად შევკონე და ცეცხლში მოვისროლე ძველი ფურცლები თითქოს ბავშვი ვარ და ქრისტეს მეგობარი და მან დაკარგული ისევ მომიძია გული უშენობის სევდი ავადარი და მე უშენობა აღარ შემო.